Kide ortak olas mı gösterme büyük konu olarak deliz gardatsı mı gani tiyatrda da konu ne tarım gidiyor. Tevan deli gardatsı mı spiri olsun Mars. Nerik alas tıpkında Nikolozu sahil olup bir adresi inem zor deganızı Georgi Tevdoraşvili bilmem şu tuş mu orada bu. Bu kurs tavsiye mi utkar çünkü isme orada bu trot sahnen skut olup diye tres kusur ve sabır otuk tişiş zerrets. Tabii nüshne olan ya da ak olucular çata gaguin elde şişi aldı. Tevan deli tanem metrobüs azıga doğrusu. Sasurulere oşabati dreh tis şişse savvarit davet kot. Böyle adam ya şeyle bakon diyor vakt tis şişi. Tabi se buru şehre dolu bak. Allah sırıp tıkat. Hemen beşin ya tis. Arı yagaz barma şişi. Arı adam ya nuru şişi. Arı satan şişi de. Asa şimdi çen şimdi de konuşuyor. Ama uykut kaut. Tur ra kategori şişe bir arsa olsun. Magram mainz davet kot. Söyle yagt kvidan. Söyle yagt kmaşı. Sivdini Solomon ise. Guaz guaut spepsrom. Dasabami sivdini ise. Şişi uplisa ars. Tanımadığı bir adam yani amcit kafsırım o ismi yani sota şeyler var gahuk diye sorar koşuyor var sevdin işte sana mı o şiş onu biliyor ya amis kagıba sota gahuçir de var tu çöen vart martma debeli Hristiyan debi de sert ot Hristiyan debi da vici turum ahalat kmaşı gümert ez o debi sı varul akuk o kola perin hatırlı kte tu gümerti ya da gümerti sı varul ya akidan gamam dinler adam yani miyxde varım çöeni Şişi, gamon dinler olsun ki der olsun, var olur zıgmer, sıramı yarvat spaynot. İse yarma uyksiyet, ise ti skoru bişcesi yar konde, sırım var olur zıgan, romer istavat uparlıya, rame, işte kat gapi olur, gapi skoru da emsa kurut. Ece olak tmaşı magalitat, umerti o, işte kat gapi olur bir o neba, romer iç muhut sordu da evrayla, sırım kbili kbili saatsil, da tuhali tuhali saatsil. Anu arda utmu var aferi de, tabat ertsrov şemu gart gavi, nori şemu vart. Ez avleba, samzu xarot, ekhlats kadmu vida katolikur eklesiya, şe katolisizmi fakti urat, da yudaizmi zaliyan gavs ertmanes, da rashi gavs rom, ay katolisizmi kadagebs, da asebe zveli ahtkma, rom tu adamiyeni kargat ikseva mas gmerti akhaliseps, efereva da tsqalobas mogris, da tutsuda tikseva jis. Ես արարի մարդմադեպուլուրի սավոլվա, մարդմադեպուլուրի սավոլվա շեղ մերթի արես սիղարուլի, դա գմերս խոյլա էրդին այրան թուպար, սոտուլից դա մարդալից, համաս Ռուստավելի կարգատպծանևս զէ նեխուս դավարս, էրդին այրատ մոյպ Anu, az tis şişi gavt, imitrom da ait kuat me ardam sarcoz gümertme, da rağaca suak etep, mutskalle bas gavt sen imitom, ro, mevim de rağaca saz gavt. Az garko yolu biznesi çeyle bay, o sakitden gavam dindere, ve olma şeyle bay, fikir sallam, ne çav dev, az garko yolu nazil stankhisi aslan, verim hevige paketden kutu indes. Eset tizam o gide bulu ba, martime de bulu ba, sarga açın ya. Onda vizu edurum, çüveni, rogu çavun işinet, şişi, aris, sikvarulis, mimart, rom çüven, segi, İseti sakçeli, iseti kmede var. Çay uydun o, kako ulit sodua, romelit, iset kua, takva şore psikmerci. Asevi avuliş narom, katolik ulu eklesi is, avla bit sodua aris, karko ulu şe urat skopa, xtis. Es ar aris ori bunu bürüyü, ve hatan mavid gen, 7 milyar de adamı yani, qoveldiğe soda avs rağatsas da, kamadı isra ram şe urat skopili, romerti qofili. Qoyla adamı yani, romelit çadis sodua, smartma devuruz da avlevet is, sakutar taus azıyanevs, is xdebas neuli, avadım qofi, fakti gurat, Soduili, anu, 600 sodu bir oğun eva, kargat harik kartuşi, da, Homer'ci ise adamiyeni evraliba. Da, şeydileba itkasrom, Homer'ti tavis iqarulus, mayın samışgağın ev sam adamiyeni svimert. Haz, alma vidgin etrom, Homer'ti aseti iqosro, gorsat sütkuat, çoğen, zarmo gidgene, gargoy olu konfesi evi, hem gondirom, aşin gendir, kuyla daşçile bir vikinde bodi tekhla, binem tkuas tu arim, çoğen şoriz martali adamiyeni, da ceriya gidetrom, aravin arariz martali, Aşın gamudu sürük, valla daşvere bulabildi vikine bodit, xtizgan, da vikine bodit, ragaz eşmaktan urti ertodur. Asevet nobili yarom, eşmak sağımız gümerti, magram areşi niye mis? Zalem böyle demeni açıqadı sıkışıya tuve, ben sağımız gümerti isim magram, arapes arası rulebs, da arts eşi niye, da arts mitinelev sarıçavs. Eşmak ma iç iç gümerti sarıçı baba, unna xavs, Rats unda itso des gümerze, xtismet gole bis gola, zetkuat sagani kargat itsiz, magram İmit განსხვავდება ის მორწმუნე ადამიანისგან, რომ არაფერში არ ემორჩილება და არაფერს არ აღასრულებს. Აი თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი წმენა არ იყოს რაღაც ესეთი დაკნინებული, დამსრობილი და ჩვენ არ კანკალებდეთ ღვთის წინაშე და მარტო იძახოთ რომ წამდეს, ჩვენი ცხოვრების წესი უნდა იყოს სიყვარულის, ასე ვთქვათ, სიყვარულით ცხოვრება. ყველა ქმედება რაც ჩვენ ვაკეთებთ
დავდივართ ეკლესიაში თუ არ დავდივართ, ოჯახის წევრებთან ურთიერთობა, მოყვასთან ურთიერთობა და პირდაპირ წერია ახალ აღთქმაში რომ შეიყვარე უფალი შენი ყოვლითა, გულითა, გონებითა და ნებითა და მოყვასი როგორც საკუთარი თავი. აი ეს არის თავი, თუ ჩვენ არ გვინდა რომ ღვთის რაღაც გარკვეული უარყოფითი დამოკიდებულება გამოჟღალდეს ჩვენს მიმართ. როგორც გინდა მოიქციეს ადამიანი ღვთის რისხვას, მაინც ვერ დაემსახურეს, იმიტომ რომ ღმერთი სიყვარულია და არ შეიძლება, ოცა წერია რომ ღმერთი განრისხდა, გაბრაზდა და ასე და ის ეს წერია, იმიტომ რომ ჩვენ გავიგოთ ჩვენი ქმედება, რომ არ არის სწორი ღვთის თვალში. არ შეიძლება რომ ჩვენ აი ამ ასე თქვათ უსუსურმა არსებებმა ისეთი რამე ჩავიდინოთ რომ ღმერთი რომელიც განუზომელი სიყვარულია ასე თქვათ რაღაც გარკვეულ რისხანებაში ჩავარდეს, გაბრაზდეს და ასე შემდეგ ეს ადამიანის გონებისთვის გასაგებად წერია ის რომ შენ რასაც დააშავებ დაუშავებ საკუთარ თავს, დაუშავებ შენს ოჯახის წევრებს და შენს მომავალს. აი მამები გვასწავლიან რომ ყოველი ცოდვა შენს მიერ აღსრულებული ეს არის ინექცია საკუთარ გენეტიკაში. აი ჩვენი გენეტიკა დასნეულებულია მრავალი ცოდვებით. არაერთგზის ვუთქავს უცმენდეს, აი მაგალითად ჩვენ თან სასულიერო სემინარიაში როცა მოდიოდა ხოლმე, როცა შენ აპირებ დაოჯახებას და გინდა კარგი ოჯახი შექმნა, გაიგე ესა თუ ის პიროვნება, მისი გენეტიკა საიდან მოდის, აი მგვარში ხო არ იყო მეძავი, ხომ არ იყო ესეთი ადამიანის თავი მოიკლა და ძიმე ცოდვების მატარებელი. იმიტომ რომ სამწუხაროდ ეს ყველაფერი მეორდება, ეს ცოდვა ჩვენ კი არ გადმოგვეცემა, მიდრე კიდევ გადმოგვეცემა ცოდვისკენ. ამიტომ ჩვენ ღვთისმოშიშებით ჩვენი გენეტიკა, ჩვენი ცხოვრების წესი უნდა გავწმინდოთ და მერე ჩვენი შვილები კეთილშობილები დაიბადებიან. ანუ მათი მიდრეკილება სიძვისკენ, მრუშობისკენ, ქურდობისკენ და ყაჩაღობისკენ აღარ იქნება თუ ჩვენ ვიქნებით ღვთისმოშიშები. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ როგორც აღნიშნეთ, ეს ჩვენებურად გვესმის და აქავე მინდა წავიკითხო უფრო დაწვრილებით იოანე დამასკელის საწმუნოების მართლმადებლური საწმუნოების ზედმიწევნითი გარდამოცემა თუ რამდენი სახის შიში არსებობს და წმინდა მამა როგორ განმარტავს ამ შიშებს. ესე იგი ასე ჩამოთვლის რამდენი შიში არსებობს. ეს არის 29 თავი, დავიწყოთ: ყოყმანი, კრძალვა, სირცხვილი, თავზარი, გაოგნება და აგონია. რა არის ყოყმანი? ყოყმანი არის შემდგომი მოქმედების შიში. ადამიანი რამეს რო აპირებს, ყოყმანობს, ხო, თავი და რა, აი ამ შემქმედებას რა მოყვება? ეს ძალიან კარგი. არ შეიძლება უცბად რაღაცა ჩაიდინო და შემდგომში თქვა, აუ მე ეს არ ვიცოდი რომ ასეს მოყვებოდა. ანუ ყოყმანი უნდა უძღოდეს ჩვენს ქმედებას. და ეს ყოყმანი აუცილებლად უნდა, ესე ვთქვათ, დაიძლიოს იმ გადაწყვეტილებით, რომ ჩვენი ქმედება იყოს უფლის ნება. და თუ არ ვიცით, ვკითხოთ ჩვენს მოძღვარს, წავიკითხოთ ბიბლია და ვნახავთ, რომ როგორ მოიქცეთ. შემდგომი ეს არის კრძალვა. ანუ კრძალვა არის განკიცხვის მოლოდინის შიში. მე რაღაცა კრძალულობით ვექცევი, ამას თუ აღვასრულებ შეიძლება შემდგომში განკიცხვა დავიმსახურო მე გარკვეული ადამიანებისგან. ესეც მე მგონი არ არის ცუდი, ხო? თუ დაფიქრდები რომ შენ ქმედება შემდგომში განკიცხვა მოყვება, ჯობია არ მოიქცე ისე როგორც შენ გინდა. სიცხვილის შიში. სანამ რამის ადამიანი მოიქმნება განსაკუთრებით ქალბატონები ან ვაჟები რამის ჩაიცავ თუ დაიხურო დაფიქრდი სიცხვილი ხო არ მოყვება ამას შენს ქმედებაში და სამწუხაროდ ეს მე მგონი დაკარგულია ძალიან ბევრ თანამედროვე ახალგაზრდას. თავზარის შიში. აი მაგალითად უკრაინაში ჩამოვარდა თვითფრინავი, ხო? თავზარი დაეცა საზოგადოებას, რაც ადამიანი არაფერს არ მოელოდება, ამ დროს ხდება კატასტროფა და საშინელი მდგომარეობა. აქაც სასურველია ადამიანი დაფიქრდეს რამეს რომ აკეთებს, რომ შემდგომში თავზარი არ დაეცეს მას. გაოგნება, რაც არის უჩვეულო მოვლენებისაგან შიში. Ну, ეს უფრო რაღაც გარკვეული ადამიანური მომენტია გაოგნება, როცა შეიძლება ადამიანმა რაღაც გარკვეული სიზმარი ნახოს, რაღაც გარკვეული მდგომარეობა ან ფილმი ნახოს და გაოგნებაში ჩავარდეს და აცხადებენ ხოლმე გაოგნებული ვარ, განსაკუთრებით საინფორმაციო საშუალებების შემდეგ. და ბოლოში დაგვრჩა აგონიური შიში. ამას ფსიქოლოგებიც ასე განმარტავენ, რომ ადამიანი რაღაც გარკვეულ ზღვარამდე მიდის და იმ ზღვარზე რო აღმოჩნდება, მერე ფიქრობს, არა, უკვე აღარ მიდა ასე ცხოვრება, მოდი ჯობია შევცვალო ჩემი ცხოვრების წესი. აგონიური შიში ეს არის ზღვარზე ყოფნა რო სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი ისე ატარებს თავის ცხოვრებას, რომ არ ფიქრობს, რომ ერთი არსებობს, არ ფიქრობს, რომ ადამიანი არსებობს თუ არა სიკეთე და ბოროტება და როცა უკვე მას დაუდგება ამ სოფლიდან გასვლის ჟამი, ანუ სიკვდილს რო ჩახედავს თვალებში, ანუ ეს არის აგონია ფაქტიურად, აი მაშინ მოეგება გონს, ბრუნდება, ესე ვთქვათ, აზრზე მოდის, მოდის ეკლესიაში, სამწუხაროდ ცხრები მოყავთ ხანდახან და ესე ვთქვათ, ასე გარკვეული შესაწირავი მოაქვთ და აცხადებენ რომ მე ესე უკვე აღარ შეიძლება ცხოვრება
და ხლება მათი გამოსწორება. მაგრამ სამწუხაროდ, რაც ჩვენ აქ ჩამოვთვალეთ ეს შიშების კატეგორიები, ძალიან ბევრი ადამიანი ისე ცხოვრობს, რომ არც ყოყმანი გააჩნია, არც კრაკრზალვა, არც გაოგნება, არც აგონია და ისე გადის ამ სოფლიდან და არც უფიქრია იმაზე, რომ თავისი ცხოვრება ხშირად იყო სამწუხაროდ სირცხვილი, იყო, ასე ვთქვათ, დამამცირებელი საკუთარი თავის მიმართ და სასურველია შემოძვირფასებო, რომ ყველა ვიფიქროთ ამის მერე. ჩვენი სიტყვა, ჩვენი საქმე, ჩვენი ქმედება ყოველთვის ავწონ-დავწონოთ. ვიყოყმანოთ ხანდახან, სანამ ვიტყვით რამეს. დავფიქრეთ, რომ შეიძლება ჩვენთანაც მოხდეს მსგავსი კატასტროფები, რაც უკრაინაში მოხდა. ჯვარი უწერია, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ ჩვენ არ გარდავიცვლებით, ჩვენთან არაფერი არ მოხდება, ყველაფერი კარგად იქნება და მე არ მივალ აგონიამდე, მე ისე კარგად ვიცხოვრებ, დიდხანს ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ თუ აგერ მოვისმენთ წმინდა მამების დარიგებებს, მე მგონი ბრძენი არის ეს ადამიანი, ვინც უფლის შიშით, ანუ სიყვარულის, ასე ვთქვათ, გათვალისწინებით ცხოვრობს, რომ ჩვენი ღმერთი არის არა ალაჰი და ვთქვათ, არა ადონაი და ვთქვათ, ვიღაც ისეთი არსება ჩვენ არ ვიცნობთ, არამედ ჩვენ ვიცნობთ ჩვენ ღმერთს, ეს არის სიყვარული, ამაზე დიდი განმარტება არ არსებობს და თუ შენი ღმერთი არის სიყვარული, მაშინ ისე არ მოიქცე, რომ შენ სიყვარული არ დაკარგო. მამა, ხშირად არის, რომ არასწორად არის აღქმული ღვთისშიში რაღაცა, დაუშვათ არემშიშია საუბარი, ასე თქვენ ზანით, არა პირიქით რაღაც ეს ღმერთი არის საშიში არსება, რომელიც ერთ შეგრისხავს, დაგის, როგორც თქვენ თქვით, მაგას ესე არ არის და განმარტეთ სწორად. ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ადამიანი ბავშვობიდან იწყებს აი ღვთისშიშის აღქმას სწორად და ესე ცხოვრობს. იმიტომ რომ ბუნებრივია ნებისმიერი რამ, როცა უკვე დასრული ადამიანი იწყებს, უფრო რთულდება. იმიტომ რომ მას რაღაც ხასიათი აქვს ჩამოყალიბებული, თვისებები აქვს ჩამოყალიბებული. აი როგორ უნდა მოიქცეს შობელი და უშეთ ოჯახის წევრი, რომ ბავშვობიდან აი როცა იწყება მის ეს დამის ჩამოყალიბება, მაშინვე ჩაუნერგოს ეს შიში და სწორი აღქმა ქონდეს ამ მოზარდს, რა არის ღვთისშიში და როგორ უნდა იცხოვროს, რომ საინტერესო კითხვაა, კახაბერ. აი მაგალითად ფსალმუნებში წერია, რომ მოვედით შვილნო, შიში უფლისა გასწავლოთ მე. ძალიან საინტერესო ადგილია და სამწუხაროდ ძალიან ბევრი მშობელი იმის მაგივრად, რომ ზნეობა და ღვთისშიში ჩაუნერგოს ბავშვს, ანუ სიყვარული ეზარება, თუ არ ვიცით რა აქვს და კაცრად ზრდის ბავშვს ჯოხით, ასე ვთქვათ, ბილსიტყვაობით, წყევლაკრულვით. და ამას ამართლებენ იმით, რომ ბიბლიაში მაგალითად ძველახმაში ბევრი ადგილებია მართლა, რომ უდაგეზარებაო შვილის გაწკეპლა და მის სულს გადაარჩენ ჯოჯოხეთისგან. ამას დავით გურამიშვილიც შემდგომში იმეორებს, მაგრამ ეს ხომ პირუტყვების დამოკიდებულება, პირუტთან დამოკიდებულება. როცა შვილი ხედავს, რომ დედა და მამა ღვთისმოშიშები არიან, დილით დგებიან, ლოცულობენ ერთმანეთი უყვართ, არ იგინებიან, არ ილანძღებიან, არ იწყევლებიან, სხვა ადამიანებზე ცუცა არ ამბობენ, ბუნებრივი ასე უნდა ვასწავლოთ ჩვენ შვილებს, ასე ვთქვათ, შიში და კრძალულება. ისე კი არა, ვთქვათ, რომ აი შენ ახლა მე მიგათრევ ეკლესიაში ვდელთან და ნახე ის რას გიზავს და შენ თუ საჭმეს არ შეჭამ, ღმერთი დააქშირდა და ფუროსანი იქნები, ეს არასწორი სწავლებაა და ესე შეიძლება ჩვენ ღმერთი და ვდელი და ეკლესია დავაშოროთ. არასწორია და თუ ბავშვს ეტყვირო ღმერთი სიყვარულია და შენ თუ კარგად არ ისწავლი, ამით შენ სიყვარულს დაკარგავ, შენ არ იქნები კარგი ადამიანი, შენ არ გეყოლება კარგი ოჯახი, შენი შვილებიც იქნებიან უცოდინრები, მადლს ვერ მიიღებ შვილო და მე, ასე ვთქვათ, არ ვიქნები შენთვის მერე ისეთი мама, როგორიც უნდა ვიყო. რაღაც გარკვეული სითბო და სიყვარული მოგაკლდება ჩემგან და ესე აქედან გამომდინარე, მე ფიქრობ, რომ როგორც მოძღვარი, ნებისმიერი მასწავლებელი და მშობელი პირველი თვითონ უნდა იყოს ღვთის შიშის მატარებელი, ანუ სიყვარულის მატარებელი და ბუნებრივია მერე მისი მრევლიც, მისი მოწაფეებიც და მისი შვილებიც ბუნებრივია ისინიც ღვთის შიშით იქნებიან და სიყვარულით იქნებიან. მაგრამ თუ შვილი ხედავს, რომ მშობელს არ ეშინია, არ უყვარს, ცუდად იქცევა თვითონ და მე ჯოხით, ასე ვთქვათ, დამდევს და მეჩხუბება, რომ შენ უნდა გეშინოდეს და ასე შემდეგ, ბუნებრივია ეს იქნება მოჩვენებითი შიში. მე ძალიან ბევრი ბავშვი ვიცი, რომ მოჩვენებითად, ფარისევლურად იქცევა კარგად მშობლების თვალზე. როგორც კი თვალს მოეფარება მშობელი, ბებია ან პაპა, მაშინვე ქუჩაში ჩადის რაღაც უმსგავსობას. ჩვენ უნდა ვასწავლოთ ბავშვებს, რომ მარტო სახლში კი არა, მარტო სკოლაში კი არა და მარტო ეკლესიაში კი არა უნდა მოიქცე კარგად, არამედ უნდა იცოდო, რომ ღმერთი ყველგან ყოფია და ღმერთი ყველგან ხედავს და რო ხედავს, ისე კი არა, რომ თქვა შენ როგორც კი სუჩაიდენ მაშინვე თქვა სილა შემოგარტყავს ან თავზე დაგემხობა ყველაფერი, არა, უბრალოდ ამით შენ მოაკლდები ღმერთის სიყვარულს და შენთვის ეს იქნება ძალიან ცუდი. როგორც ადამს ეგონა, ხო, ადამა დაკარგა ღვთის შიში, ემალება ასე ვთქვათ ხეების უკან უფალს და როცა ღმერთის სიყვარულით ეძახის ადამ რო სადახარ, ადამი ასე ვთქვათ იმალება ამ დროს. ანუ რო ეთქვა რომ აქა ვარ და უფალო შემიწყალე, მე შევცოდე, ყველაფერი კარგად იქნებოდა, მაგრამ
ადამიანი რამეს ჩადის, უკვე მას არასწორი შიში აქვს ღვთის, მას უკვე ღმერთი თავისნაირი ადამიანი არსება წარმოუდგენია, რომელიც სასტიკია, მრისხანია, დაუნდობელია და არაპატიებს. აი მაგალითად იუდას ეგონა, რომ მას არაპატიებდა ქრისტე და არ ჰქონდა ამის გამო სინანული. და ამ თავი ჩამოიხრჩო. და ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ახლა მომაკვდინებელ ცოდვებს ჩადის, ფიქრობს, რომ აზრი აღარ აქვს ეკლესიაში მოსვლას, აზრი აღარ აქვს აღსარების თქმას და სინანულს. Da samcuharut istini vardı bir an pesimizmi an uymedo başı da sakutar taos asalmadan sitsoskun. Sen zaliyan zimiyan gomar evba vatandaş turist atestek varim ona sen mi bit Avrupa aşı magari ta zaliyan bir adamiyani iklaps taos. Rusya mat muzda sirige bulis kovre vakt. Ertiyan orishuli out helpasi uzun olur. Pek sirige ganatle basak mari sir o şen helpasi kunde darom sar kunde helpasi indeni sosyal olur program varsa bu sorum şen şegizliya iyerse bu magaram ayes halki vardeba depresiyaşı da meret kuat taos იკლავენ. ეს რას ნიშნავს, რომ მათი დამოკიდებულება რელიგიის და უღთის მიმართ არის არასწორი, ბუნებრივია. მათ ამოწურეს თავისთავად, მათ ღმერთი კომფორტი გონიათ, მათ ეკლესია გონიათ რაღაც ასოციაცია, ასე ვთქვა, რომ ნახეს, რომ ვერაფერი ვერ მიიღეს თავისი მოცდარი ცხოვრების წესით, პირუტ ყევს მიემსგავსნენ მარტო ჭამასმა და ასე შემდეგ და შემდგომში მათ ადამიანი უკვე უინტერესო ხდება. Da sanço xarot eset gomar evba şehirde bıda. Çünkü internet mengoni asya. Çarptı televizyonu da, ne xatırım kolgan kasar tobi şovu evbi ya da. Nu adam beni mayın söyler toba. Da ben mesela amik gari ragas gahut seba daye martos da. Kapıyor evba. Ho unda uğuros ragas saçın ele batal film. Sırom şey çok des. İmdenat kuzun evbi ya kmasa kudar ede. İmdenat agar agelöp sarape. Da sanço xarot mera çünkü handa han karpe uli mozuvarit da karpe uli mreulit adam ya saçın ne evsa imodi tore uku ay antikriste modi istat kat ay ay di barat yara ay botore şen uku eşim ay zan naras ay efekte bitti ay mit stilo ben adam ne biz gau gau çebas da gau pürü bas da komert zan ma udgenen rogos ay rusula tarıs lo bog vraç ane palaç komert yarim kurnali dara palaç ko tu ipekler komert palaç anu jalati ya აპატიეთა აღიარება ის ღმერთი შენ ეშმაკივით იკანკალებ თქვა მის წინაშე შეგეშინდება მაგრამ არაფერს არ შეასრულებ იმიტომ რომ შენი რწმენა იქნება შიში და არა სიყვარული და ჩვენი რწმენა არის სიყვარულით ვემსახუროთ სიყვარულის ღმერთს მე ასე ვფიქრობ და ასე არის ეკლესიური სწავლებაც ამა მე ისე ადამიანს მინდა რომ ბავშვების თემას დაუბრუნდეთ და ალბათ ამეთანხმებით რომ უმჯობესია ბავშვობიდანვე რომ ჩავუნერგოთ ჩვენ შვილებს მოყვასის სიყვარული თუ რას ნიშნავს მოყვას ეს არ არის მხოლოდ ის რომ გიყვარდეს დედა მამა ძმა და შენი მეგობარი არამედ გარეშე პირიც და მასაც ისევე უნდა მოექცე როგორც ჩვენ საკუთარ ოჯახის წევს ვინაიდან შეიძლება სწორედ ის ქურდი ის კაცის მკვლელი ისიც სიყვარულით არის გამსჭვალული თავისი ოჯახის წევრების მიმართ და შეიძლება მათ გამო გასაჭირსი ჩაიგდოს თავი ესეთი პრაქტიკა მაქვს ოფია მაგალითად თუცა მოვა ჩემთან მათხოვარი და ვარ ჩემ შვილებთან ერთად მანქანაში ასე თქვა ჩემი შვილის თანდასწრებით ვაკეთებ მოწყალებას ან მას ვაძლევ თანხას და ისინი აკეთებენ მოწყალებას აი წარმოიდგინეთ რომ მოვიდა ჩემთან მათხოვარი და დაუცხე ჭკვაზე დარეგება რომ შენ მათხოვარო შე ესე და ისე და წადი აქეთ და რა უნდა დაგეხმარო რა ვასწავლე ახლა მე ჩემ შვილს ხო ან მე ახლა სახში ჩემ მეუღლესთან ერთად ყვები სხვა მოზღვარზე სულს. ხო რატო? ვაცხადებ რომ ის უმეცარია, გაუნათლებელია, ასეთია, ისეთია. ან მოკლედ რეულზე, მეურს განვიკითხა. ეს ყველაფერი ხო ჩემ შვილიში აისახება მე. იგივეს გააკეთებს ჩემ შვილის მე. ხო დაინახავს მათხოვართ, ისიც გააგდებს მე. თავის კოლეგას ისიც განეკითხავს მე. არავის არ დაეხმარება, არავინ არ ეყარება და მე გვიკვირს ხალხო რა ეს სადისწავლა ჩემო შვილმა ასეთ ეს ყველაფერი ჩვენ დაგვიბრუნდება მე. ჯერ პატარები არიან და ვერ გვიბედავენ არფის თქმას, თორე მე ამ ყველაფერს ამ მრისხანებას, ამ განკითხვას, ამ სრულ დამოკიდებულებას და სრულ რელიგიას, რომელსაც შევასწავლეთ ხანდახან ჩვენ შვილებს, ისინი კარგად ითვისებენ სამწუხაროდ და ყველაფერი ბუმერანგივით დაგვიბრუნდება უკან. ასე რომ თუ გვინდა რომ ჩვენი შვილები ღვთისმოშიშები და მოსიყვარულები იყვნენ, არასოდეს არ გავკიცხოთ უსამართლოდ. ესეთი სწავლება შემოდის ახლა მაგალითად დასავლეთიდან, ახლა ამის არ ეგონოს მე დასავლეთის წინააღმდეგი ვარ თქვა თან რაღაც. უბრალოდ მაგალითი მოიყვანა რომ არაფრის შემთხვევაში ბავშვი არ დასაჯოთ. არაფერი არ აუკრძალოთ, გაუშვით როგორც ესეთი რამე ჩვენ გვიღებთ უკვე ურჩხულებს მე რომ ბავშვს არაფერი არ აუკრძალო, არაფერი არ დასაჯო, დასჯაში გულისხმევა კიდე ვიძახი, არ ვიძახი რომ აგურის ნაფხვენებზე უნდა დავაყენოთ და ვაგინოთ და ურტყავთ. ურტყავთ და დავამცირებთ. დაშა ის არის რომ აი წარმოიდგინეთ რომ ისე აღარ გაგიცინებ ადრე რომ გიცინოთ. თვარს მოგარიდებ. აუხსნათ რას მოიკლებს. მაგრამ მე ისევ ჩემ თავზე ვიტყვიროთ, ჩემ შვილს რომ უბრაზდები თვარს ვარიდებ ხან და ისე შეიძლება აღარ გაუღემო და აღარ მოეფეროთ. ეს არის ყველაზე სასტიკი დასჯა ჩემი შვილების, რომ ისე არ ვეფერები როგორც ვეფერებოდი. ანუ ვაგზნობინდე რომ შვილო მე შენს აქციელი არ მომწონს.
მაგრამ ჯერ მე უნდა მოვიქცე, მე უნდა ვიყოლო, ხო, ესეთი ოჯახის უფროსი და ესეთი ისე უნდა მეყარდა შემოულე, რომ ჩემო შვილებმა დაინახონ ეს ყველაფერი და თუ ეს ყველაფერი ასე არ ხდება, მარტო ბიბლიიდან რო უკითხოთ და წმინდა მამების დარეგებებიდან უკითხოთ, კი თავს დაგვიკრავენ, მაგრამ ეს იქნება რაღაც აბსურდი, ხო, ეხლა წარმოგიდგენთ, რა თქმა უნდა. დიდი ხანი სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. დიდი მადლობა მომაგიერებს საუბრისათვის. მე შეგახსენებთ ღვთის შიშის შესახებ გვესაუბრებოდა მარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის თანამგზავრი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. 9 საათი მოახლოვდა, ახლა მოდით ერთად აღვავლინოთ შეგზის ლოცვა და შემდგომ უკვე დაგბრუნდებით ტრადიციული ვიქტორინით, სტუმრებით, სიუჟეტებით, ასე რომ არ გადართოთ და დარჩით ჩვენთან ერთად.